მოდი უცბად განვიხილოთ ბინა, რომელიც მდებარეობს დიდი ღომში. სხვა შორის ძალიან კარგი კომპლექსია, ფასადიც მომეწონა, აქვს თავისი გამწვანებული სივრცეც. ეს კონკრეტული ბინა კი, რომელიც იყიდება, არის უცხოვრებელი, ახალი გარემონტებული და 47 კვადრატული მეტრი. 47 კვადრატული მეტრის გადანაწილება ვნახოთ ახლა ერთად. მოლდინგი არის კედელზე გამოყენებული, გადაწყვეტილი გაკეთებული. ასევე აქეთ გვაქვს სამზარეულო მწვანე ფერში და გავიხედოთ აივანზეც. ესეთი ხედი აქვს ამ კონკრეტულ ბინას, წინაც არის ასევე ადგილი იმისათვის, რომ რეკრეაციული სივრცე იყოს და ვნახოთ ახლა სველი წერტილი და საძინებელი. ეს არის შემოსასვლელი, სხვა შორის საკმაოდ დიდია, სარკეც გვაქვს შემოსასვლელში. აქვე ნახავთ სველ წერტილს, სულ ახლახანს დასრულდა რემონტი, პატარ-პატარა რაღაცეები არის მოსაწესრიგებელი, თუმცა თქვენთვის მაინც მოვახერხე გადაღება. ეს კი არის საძინებელი, საძინებელში აქეთ გვაქვს ესეთი დიდი არასტანდარტული სიღრმის კარადა და ასევე საკმაოდ სივრცე აქვს, თავისუფლად შეგიძლიათ მოსაწესრიგებელი სივრცე გააკეთოთ ან სამუშაო მაგე და წინ რა თქმა უნდა ასევე გვაქვს ბუნებრივი განათება. ეს უძრავი ქონება იყიდება სასწრაფოდ, დეტალური ინფორმაციისთვის უნდა დამიკავშირდეთ და რაც მთავარია გამოიწეროთ ჩემი გვერდი.